Leonardo da Vinci was a painter from Italia. Իտալիայში არა, თუმცა უნგრეთში, გერმანიასა და აზერბაიჯანში სხვადასხვა სასწავლო პროგრამით უკვე იყო. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინგლისური ენის სპეციალობის მე-4 კურსის სტუდენტი გვანცა ჩინჩალაძე ევროპული და ქართული განათლების მთავარ განსხვავებებზე საუბრობს. ევროპაში მეტად ყურადღება ექცევა დუალური განათლების ტიპს, ანუ გულისხმობს თეორიის და პრაქტიკის ერთად შესწავლას, რაც საქართველოში ნაკლებად არის, იმიტომ რომ უფრო თეორიულ სწავლებას უფრო გადასულა. თეორიული განათლების პრაქტიკაში გამოყენების საუკეთესო საშუალება ევროპული უნივერსიტეტების საზაფხულო სკოლებია. გვანცას თქმით, ასეთები საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებშიც რომ არსებობდეს, კურსდამთავრებულებს დასაქმება არ გაუჭირდებოდათ. ან როდესაც უკვე ამთავრებ უნივერსიტეტს საქართველოში თითქოს ისე ხარ, ცოტა ბნელ შეხარ იმ გაგებით, რომ არიცი როგორ გააგრძელო გზა. ევროპაში ალბათ უფრო ჩამოყალიბებული ხარ ჩამოყალიბებული გაქვს ხედვა, იმიტომ რომ უკვე 4 წელს განმავლობაში იმდენსითვისებ, რომ აგონ უკვე ხვდები შეიძლება განვითარება. ჩინჩალაძე ამბობს, რომ ევროპაში სხვადასხვა სასწავლო პროგრამით მოხვედრა არც ისე რთულია. ამისთვის აპლიკაციის ფორმების შევსებასთან ერთად აუცილებელია უცხო ენის ცოდნისა და აკადემიური მოსწრების დოკუმენტების წარდგენაც. ნამდვილია იმდენად, თუ იცით ენა და ასე უნდა იყოს გააქტიურებული ონლაინ სივრცეში, ანუ არ გულისხმობ სოციალურ ქსელებს, თქვენ სოციალურ ქსელებს გეხმარებათ, ისე ვთქვათ, და უნდა იყოს მობილიზებული, იმიტომ რომ ყოველთვის ნახდება ინფორმაცია, დაიხსნება კარები მეტად ახალგაზრდულ პროგრამებში, ანუ შემოვა ევროპის მახალგაზრდობის პროგრამა, მიუხედავად იმისა, რომ არის საქართველოს შემდენი ორგანიზაცია უფრო აქტიურად იქნება. ანუ ახალგაზრდას მიეცემა შესაძლებლობა, რომ მიიღო მონაწილეობა გაზრდის პროგრამებში. სამთვეში გვანცა ჩინჩალაძე უნივერსიტეტს ამთავრებს, სად გააგრძელებს სწავლას ჯერ არ იცის. ამბობს, რომ სურს მაგისტრატურა კონფლიქტოლოგიის მიმართულებით დაამთავროს, ოღონდ ევროპაში.